ორი ტიპის ადამიანებს ხვდები ხოლმე. ერთი, რომელსაც ყავს ლეკვები და ცდილობს ადრეულ ასაკში გაასხვისოს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ლეკვის მოვლა და რა თქმა უნდა ზედმეტად თავის შეწუხება ხშირად არავის არ უნდა. და მეორე ტიპის ადამიანი, რომელიც ცდილობს ლეკვი ადრეულ ასაკში აიყვანოს, რომ თითქოს, რავი, უფრო მეტად შეუყვარდება ლეკვის თუ არ ვიცი რა მიზეზი. რეალობა კი ასეთია. ადრეულ ასაკში წამოყვანილი ლეკვი ვერ გადის დედასთან და თავის და-ძმებთან იმ ყველაზე მნიშვნელოვან სოციალიზაციას, რაც აუცილებლად უნდა გაიაროს პატარა ასაკში და ამის შედეგად იბადება სხვადასხვა პრობლემები, როგორებიცაა აგრესია, შიში, ასოციალურობა, მერე მეუბნებიან ხოლმე, ჩემი ლეკვი ხელებზე იკბინება, სინამდვილეში შენ ლეკვს არ გაუგია თავის და-ძმებისგან, კბენისგან წმუკუნი, რომ იცოდეს, რომ ეს არ შეიძლება. ასე რომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის იმისა, რომ ადრეულ ასაკში გაასხვისოთ ან შეიძინოთ ლეკვი, ჯობია რომ არ გააკეთოთ ეგ, დაელოდოთ დაახლოებით 2 თვის ასაკს და შემდეგ მოახდინოთ უკვე ლეკვის გასხვისება და შეძენა. ხო დიმო? ხო, მოკლედ დაგემშვიდობით, მე და დიმო, პაკა!.